ანუ ხელისუფლების სამწლიან მუშაობას როგორ აფასებთ? ხელისუფლება მუშაობს ნორმალურად, მხოლოდ ადგილობრივები არ მუშაობენ ნორმალურად და შეყავთ შეცდომაში ხელისუფლება. ხელისუფლება იქიდან ყველაფერს ვერ უყურებს. ეს არის რეალური სიმართლე. რა გაკეთდა თქვენს გარშემო? ჩემს გარშემო ბევრი რამე გაკეთდა. მაგალითად? ახლა სალაბარაგო არ არის შემდეგში. მაგალითისთვის რო გითხრათ, აი თქვენ სოფელში თქვენს გარშემო რა გაკეთდა ამ სამი წლის განმავლობაში? ერთადერთი თუ გაკეთდა ჩვენ სოფელში, გაკეთდა შარშან დახმარება მიიღო ხალხმა. სერტყვის შემდეგ. წერცისიც ვერ მიიღეს. რაფერ შეფასდება თქვენ თვითონ მითხარ, რაფერ შეფასდება? არაფერი არ კეთდება. არაფერი არ კეთდება არსად. ჩვენი სოფელი არის მიტოვებული. რა იყო შეკაცო, გამრიცხველიანენ მთელი რაიონი და ჩვენი სოფელი, ჩემი სოფელი სამყური და ღორძე მიტოვებულია ისე. ბოლო ალბათ 2 საუკუნის მანძილზე ასეთი უნარო უთავო ხელისუფლება საქართველოს არ ყოლია. ურალის მარკის მანქანა ამოიყვანოს ხელისუფლებამ ჩემს სოფელში იმართხო. დღეს ამ წასული. ზოგადად როგორ მუშაობს ქართული ეთნება ამ სამი წლის განმავლობაში? რა ვიცი, შეიძლება საქართველოსში მუშაობს, მაგრამ ჩვენთან არაფერი არ გაკეთებული. ჩვენთან ყველაფერი გაკეთდა ადიგენში, ბოდიში, ტუალეტიდან, საბავშვო ბაღიდან, იუსტიციის სახლი, რა არ გაკეთდა, არაფერი არ იყო გაკეთებული. ეგერ კიბეზე ვერ ავდიოდი, ჩამონგრეული იყო. ამ ხალხმა გააკეთა ყველაფერი. ოცნებარი ყველაფერი кай და ყველაფერი кайს გააკეთებენ მომავალში კი. ადიგეში იუსტიციის სახლი გაკეთდა? ყველაფერი, აპარა. საბავშვო ბაღი, უფასოა. მადლობელი ვარ. ეგერ ჩავალ ეგერ სამამთყოფოში ყველაფერი ანალიზი გინდა, რა მეგინდა, მანამ ფული არ ქონდა ვერ ვაკეთებდით ანალიზს, კაცო. ოცნებ არის ყველაზე кайი. ძალიან მაგარია ოცნებ, ოღონ ის შეახსენე საბავშვო ბაღი 225000 ლარი დაჯდა ადიგენის და წყალი არა აქვს ბავშვებს ისე რონა. მე გაიარე და წყალი არ მოდის. გამოიხედე ცოტა ხანს. მე მალაპარაკე ეგერ კი. მოიცა არა, არა ვარ. ეგერ კიბეზე ვერ ავდიოდით და რანაირი კიბე გააკეთდა. ადიგენი ლამაზად კეთდება ყველაფერი კარგად. ცენტრიც შეკეთდა, თვითონ ხედავთ ახლა რაც არის გაკეთებული. ჩვენ სოფელში მაგალითად ლამპიონები გაკეთდა დადებითიე. ჩვენი სოფლის ხრივ ამბობდა. შაშან დაგვსეთყვა და ვინაზღაურეს უკმაყოფილო არა ვართ, მაგრამ წელსაც დაგვსეთყვა და წელს არაფერი არ ჩანს. რა, არაფერი არ გეთდება, რა გააკეთე რო, რა გააკეთეს? არაფერი. პრემადი დაამგებენ მას, შევკვირავით და ქარდი მასო. ადიგენშიო დავდგავ იმასო, ქარში შახის ქარხანას და არც აკარიჭს და არც ქარხანას.